საქველმოქმედო აქცია უფასო სამედიცინო გამოკვლევები აჭარისწყლის თემში მცხოვრებლებისთვის ტარდება. მოსახლეობას კონსულტაციას წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის კლინიკის მედიკოსები უწევენ. სხვადასხვა პროფილის ექიმები აჭარაში ორ დღეს დარჩებიან. არასამთავრობო ორგანიზაცია მემორიალის ინიციატივითა და ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით აქცია უკვე მესამედ ტარდება. წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის კლინიკის დირექციის, კონკრეტულად ბატონი ბეჟან მაისურაძის გადაწყვეტილებით, კლინიკის მაღალკვალიფიციური მედპერსონალი კიდევ ერთხელ ეწვია აჭარის რეგიონს და ატარებს პროფილაქტიკურ და სკრინინგულ დიაგნოსტიკას და შესაბამისად მკურნალობას მოსახლეობისათვის. აქცია ატარებს საქველმოქმედო ხასიათს და ჩატარდება ორი დღის განმავლობაში, შაბათ-კვირას. კაი იქნა რომ გამოგვიგზავნეს კმაყოფილი ვართ ყველანაირად, რაც უფასოდ გვიკეთებენ, გვიღებენ რაღაცას. მადლობელი ვართ. აჭარისწყალზე მეორეჯერ არიან ისე, აქეთ ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში მესამეჯერ არიან ჩამოსული. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. ამით ხალხი არის კმაყოფილი. რა თქმა უნდა, აი ქველმოქმედებას ეძებიან. როგორ გითხრათ ახლა, თანხის გარეშე გამოკვლევას უტარებენ. რა თქმა უნდა, ხალხისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას.